ამ წუთებში კი ლანჩხუთში ერთიანობა-ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე კოალიციის ლიდერებთან ერთად განცხადებას აკეთებს, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ეთერში ეკთავაზობთ. მივესალმები ლანჩხუთს, მივესალმები გურიას. სულ ცოტა დრო დარჩა გამარჯვებამდე და მინდა რომ მთელ საქართველოს გააგონოთ გამარჯვების ხმა სწორედ აქედან, გურიიდან. ჩემთვის განსაკუთრებულ ემოციებს იწვევს გამოგიტყვებით გიურიაში თქვენთან ერთად ყოფნა, რადგან ჩემი უსაყვარლესი ულამაზესი ბებია, თინა ბებო, სწორედ ლანჩხუთიდან, სოფელი ეწერიდან იყო. სწორედ აქ დაიბადა და გაიზარდა ჩემი დიდი ბაბუა, თინა ბებოს мама, ალექსი ჭყონია, კი საბჭოთა ჯალათებმა გადაასახლეს და გადასახლებაში დაიღუპა. მაგრამ ჩემი ბებიის უდრეკი ერთგულება, გაუტეხელობა, პრინციპულობა, მისი ღირებულებები ყოველთვის სამაგალითო იყო ჩემთვის და დარწმუნებული ვარ, რომ გურია მთელ საქართველოს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ექვთიმე თაყაიშვილის სამშობლოში არავის ესწავლება საქართველოს სამშობლოს სიყვარული, არავის ესწავლება ის, რომ საქართველო ჩვენი სამშობლო არ იყიდება და არავის ესწავლება ის, რომ საქართველო მტრის წინაშე ბოდიშ დარიხდის, ასე რომ კიდევ ერთხელ ესეც გავაგონოთ ივანიშვილს, რომ გურია მტრის წინაშე ბოდიშ დარიხდის. ჩვენ გვეამაყება ქართველობა, ჩვენ გვეამაყება ჩვენი სიმართლე და სწორედ ამ სიმართლით ჩვენ აუცილებლად ერთიანობით მოვიტანთ ცვლილებებს ჩვენი ქვეყნისთვის. ერთიანობით მე მჯერა, რომ 26 ოქტომბრის ისტორიულ არჩევნებზე, სადაც ივანიშვილმა ქართველი ხალხი რეფერენდუმის წინაშე დააყენა, რეფერენდუმის ევროპულ კეთილდღეობასა და სიღატაკეს იზოლაციას შორის, გურია, სამეგრელო, აჭარა, იმერეთი, ქართლი, შიდა ქართლი, კახეთი, თბილისი, ყველა მხარე, საქართველოს თითოეული მოქალაქე აირჩევს ევროპულ კეთილდღეობას, რადგან ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ სწორედ ევროპაშია მაღალი პენსიები, ევროპაშია მაღალი ხელფასები, ევროპაშია ღირსეული სიბერეც და ლაღი ბავშვობაც ჩვენი ბავშვებისთვის. ევროპაშია მათ შორის სწორედ უსაფრთხოება, რომელზეც ისინი ასე ყალბად საუბრობენ, მათი ტყუილებით ისინი ამ არჩევნების შედეგს ვეღარ შეცვლიან. ამ არჩევნების ბედი უკვე გადაწყვეტილია. დღეს არ მინდა ბევრი ვისაუბრო ივანიშვილზე, რადგან ივანიშვილი დღეს უკვე საქართველოს პოლიტიკური წარსულია. საქართველოს მომავალი კი ხართ თქვენ, არის ერთიანობა, არის კოალიციური მთავრობა, არის დემოკრატია, სადაც არ კრძალავენ ოპოზიციას, არის თავისუფალი სიტყვა და არის კეთილდღეობა საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის. არის ეკონომიკა, რომელიც ხალხზე მუშაობს და არა მხოლოდ ივანიშვილზე და მის კორუმპირებულ გარემოცვაზე. ეს უთანასწორობა და უსამართლობა ალბათ ყველაზე კარგად ჩანს და იგრძნობა სწორედ აქ გურიაში, სადაც სოფლები და ქალაქები იცლება, იმიტომ რომ ადამიანები მიდიან იძულებით ემიგრაციაში. სადაც არ არსებობს მაღალანაზღაურებადი ღირსეული სამუშაო ადგილები, ამ დროს კი ათეული კილომეტრის მოშორებით ბიძინა ივანიშვილი და მისი კორუმპირებული გარემოცვა ყოველდღიურად სწორედ ხალხის ხარჯზე მდიდრდება. ეს უსამართლობა, ეს უთანასწორობა, ეს კორუფცია, ეს სიღატაკე, ეს საერთაშორისო იზოლაცია, სადაც საქართველოს მთავრობას ხელს აღარავინ ართმევს, სადაც შეხვედრებს უქმებენ, სადაც საზღვარგარეთ თავი აქვს მოჭრილი ჩვენს ქვეყანას მათი სახელით, ეს ყველაფერი ჩვენ უნდა დავასრულოთ, ეს ეროვნული სირცხვილი, რომელიც რასაც ქართული ოცნება ჰქვია 26 ოქტომბრის ისტორიულ არჩევნებზე. და დარწმუნებული ვარ, დარწმუნებული ვარ, როგორც არასდროს, როდესაც ჩავდივარ საქართველოს სოფლებსა თუ ქალაქებში, ხვდები ჩვენს მოქალაქეებს თბილისში, რეგიონებში, დიდ ქალაქებში თუ პატარა სოფლებსა და დაბებში და დასახლებებში, რომ ქართულ ხალხს საკუთარი არჩევანი უკვე გაკეთებული აქვს, გაკეთებული აქვს ევროპული კეთილდღეობისთვის. ასე რომ ერთიანობით გავიმარჯვოთ, ერთიანობით ჩვენ მოვიტანთ ცვლილებებს ჩვენი ქვეყნისთვის, ერთიანობით დავამარცხებთ ბიძინა ივანიშვილს. ნაციონალური მოძრაობა 12 წლის მანძილზე
იყო ყოველთვის მთავარი ძალა, რომელიც ასხივებდა ცვლილებას, რომელიც ასხივებდა წინააღმდეგობას, რომელიც ერთი წუთით არ უშინდებოდა ბიძინა ივანიშვილის რეპრესიებს და შურისძიებას. თქვენ ხართ ყველაზე მებრძოლი, ყველაზე ერთგული ადამიანები და სწორედ ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა ახლაც იქნება ცვლილებების მთავარი ლოკომოტივი. ერთიანობით ვამარცხებთ ბიძინას, ერთიანობით ვათავისუფლებთ პრეზიდენტ სააკაშვილს, რომელიც იდევნება მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ამ მთელს მსოფლიოს დაანახა, რომ საქართველოს შეუძლია იყოს ნომერ პირველი რეფორმატორი ქვეყანა, რომელმაც მოიტანა ჩვენი ქვეყნისთვის საკეთილდღეო ცვლილებები, ჩვენი ქვეყანა საერთაშორისო რუკაზე დასვა და სწორედ ქვეყნის სახელმწიფოებრიობის შენარჩუნებისთვის და სახელმწიფოს აშენებისთვის დღეს ივანიშვილის რუსული რეჟიმი მას დევნის. მაგრამ 26 ოქტომბერს მე მჯერა თქვენთან ერთად ერთიანობით ჩვენ გავათავისუფლებთ ჩვენს ქვეყანას და ასევე გავათავისუფლებთ პრეზიდენტ სააკაშვილს და ჩვენს ქვეყანას უმეკლეს დროში ერთიანობით შევიყვანთ ევროკავშირში. მადლობა, გამარჯვებამდე დარჩა 10 დღე. ერთიანობით ვიმარჯვებთ, ერთიანობით ვიმარჯვებთ, ერთიანობით ვიმარჯვებთ. მადლობა. დიდი მადლობა, მოგესალმებით და პირველი კარგი ინფორმაციით მინდა დავიწყო. მთელ საქართველოში დავდივართ და სრული კონსენსუსია, რომ საქართველო იშორებს ქართულ ოცნებას, საქართველო იშორებს ივანიშვილს და მივდივართ სწრაფად ევროპისკენ და ევროკავშირში ინტეგრაციისკენ. დიახ, ჩვენ გვაქვს მართლაც რეფერენდუმი, რეფერენდუმი იმის, რომ საქართველო რა გზას აერჩევს, კეთილდღეობა ევროპაში თუ იზოლაციაში სიღატაკე, რომელიც მოაქვს ქართულ ოცნებას. ჩვენ მოგვაქვს ევროკავშირი, ჩვენ მოგვაქვს კეთილდღეობა, ჩვენ მოგვაქვს განვითარება, ჩვენ მოგვაქვს წინსვლა, ჩვენ მოგვაქვს 14 მილიარდი, ჩვენ მოგვაქვს პენსიების ზრდა, ჩვენ მოგვაქვს სამუშაო ადგილების შექმნა, ჩვენ მოგვაქვს განვითარებული სოფელი, ჩვენ მოგვაქვს სოფლის განსაკუთრებული მხარდაჭერა, ჩვენ მოგვაქვს ახალგაზრდებისთვის სრულიად ახალი პროგრამები, რომ ისინი დაუბრუნდნენ თავის სამშობლოს და აქ მოახდინონ თავის რეალიზება. ჩვენ მოგვაქვს დემოგრაფიული გადარჩენისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივები, რომ მეტი ბავშვი იბადებოდეს ამ ქვეყანაში. ჩვენ მოგვაქვს დემოკრატია, ჩვენ მოგვაქვს ევროპა, ჩვენ მოგვაქვს განვითარება. აი ამიტომ უნდა გავიმარჯოთ თქვენთან ერთად ამ უმნიშვნელოვანეს არჩევნებში. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერები მოსახლეობასთან შეხვედრას განაგრძობენ, ამჯერად მათ ლანჩხუთის მოსახლეობას მიმართეს.